აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე გიორგი ჯინჭარაძე რეგიონებში აფხაზეთიდან დევნილ მოქალაქეებთან შეხვედრებს განაგრძობს. ამჯერად მთავრობის თავმჯდომარე ქუთაისში მცხოვრებ დევნილ მოქალაქეებს შეხვდა. მოქალაქეებთან შეხვედრა ინდივიდუალურ ფორმატში გაიმართა. მთავრობის თავმჯდომარე თითოეული დევნილის საჭიროებებსა და მათთვის მნიშვნელოვან საკითხებს დეტალურად გაეცნო. რეგიონებში დევნილ მოსახლეობასთან შეხვედრები ეტაპობრივად გაგრძელდება. ვაგრძელებთ შეხვედრებს ჩვენ დევნილ მოსახლეობასთან. დღეს ქალაქ ქუთაისში გვქონდა მიღება, სადაც შევხვდით დევნილ მოქალაქეებს, მათთან ერთად განვიხილეთ მათი საჭიროებები, გამოწვევები და ჩვენ მომავალში, რა თქმა უნდა, მოვახდენთ ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში მყისიერ რეაგირებას, რათა მათი საჭიროებები იქნეს მაქსიმალურად დაკმაყოფილებული. შევხვდი აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარეს ბატონ გიორგის. მე უშუალოდ ვესაუბრე აფხაზეთის ქუჩაზე წყალტუბოში დევნილების საჭიროებებთან დაკავშირებით. ნაყოფიერი იყო ეს შეხვედრა, დავგეგმეთ სამომავლო შეხვედრები, თუნდაც ჩვენს ჩასახლებაში აფხაზეთის ქუჩაზე წყალტუბოში და ეს მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის ეს შეხვედრა დღეს, როგორც ერთ-ერთი დევნილისთვის.